მენტალური ისე მომაჟინებს საქმოდია. ამას უდიდესი ისა კაცო სარეაბილიტაციო ინტერნეტულები აბერა, აბერა, აბერა და ამიტომ აბანოებით რო აღურძინება ეგ ჯამიშო. დღეს საზოგადოებამ შეიტყო ბატონი ბიძინა ივანიშვილის მორიგი გრანდიოზული ინიციატივის შესახებ. ეს არის წყალტუბოს აღორძინება თლიანად, როგორც საკურორტო ქალაქის, როგორც საკურორტო მიზიდულობის ცენტრის და ეს მართლაც არის ძალიან გრანდიოზული ინიციატივა და ძალიან დიდი გამოწვევა, რომელსაც სამწუხაროდ თავრობები ვერ გაუმკლავდა დღემდე, იმიტომ რომ ძალიან დიდი მასშტაბის ხარჯზე არის საუბარი და ჩვენ როგორც ხედავთ, ვცდილობთ გარკვეული ინფრასტრუქტურაც აშენდა, მაგრამ ვერ მოახერხეთ ამ წლების მანძილზე 4-ზე მეტი სანატორიუმის პრივატიზება. რატომ? იმიტომ რომ ერთის ხრივ არის, რა თქმა უნდა, ძალიან დიდი გამოწვევა იმაში, რომ წყალტუბომ დაიბრუნოს ყოფილი დიდება და ოდესღაც ეს იყო ერთ-ერთი მნიშვნელოვანი, მე ვიტყოდი, საერთაშორისო მნიშვნელობის გამაჯანსაღებელი ცენტრი და კურორტი, მაგრამ საბჭოთა კავშირის დაშლის შემდეგ პირველსავე წლებში ის დაინგრა, გაჩანაგდა და პრინციპში მხოლოდ წერტილოვანი ინიციატივებით მისი აღორძინება შეუძლებელია და ეს არის ნათელი დღეს. ცალკეული ბიზნესები ცდილობდნენ და ცდილობენ, მაგრამ ეს არ არის ის, რასაც იმსახურებს წყალტუბო და რასაც იმსახურებს საქართველო. ბიძინა ივანიშვილის მიერ გაცხადებული უპრეცედენტო ინიციატივის ფარგლებში წყალტუბო არამხოლოდ აღიდგენს იმ ძველ დიდებას, ის გახდება აღმოსავლეთ ევროპაში ერთ-ერთი ცნობილი საკურორტო მიზიდულობის ცენტრი.